ნატოს გენერალური მდივანი აცხადებს, რომ ხარს უჭერს უკრაინის თავდაცვის ძალების დარტყმებს რუსეთის ტერიტორიაზე მდებარე სამხედრო სამიზნეებზე. ამის შესახებ იენს სტოლტენბერგმა უკრაინულ მედიასთან ინტერვიუში ელაპარაკა. მისი თქმით, ნატოს ქვეყნებმა დააწესეს გარკვეული შეზღუდვები იარაღის გამოყენებაზე, რომელიც მათ უკრაინას გადასცეს. თუმცა ბოლო პერიოდში მოკავშირეებმა ეს შეზღუდვები შეარბილეს, განსაკუთრებით კი ხარკოვის რეგიონში რუსეთის შეტევის გამო. ინტერვიუში იენს სტოლტენბერგმა ასევე განაცხადა, რომ ისე წინააღმდეგება პოლონეთის საჰაერო თავდაცვის გამოყენებით უკრაინის ტერიტორიაზე რუსული რაკეტების ჩამოგდების იდეას. მისივე თქმით, ნატო მხარს უჭერს უკრაინას რუსული თვითმფრინავების განადგურებაში, მაგრამ კონფლიქტში პირდაპირ არ ჩაერთვება. ჩვენი პოზიციაა, რომ უკრაინას აქვს უფლება შეტევა განახორციელოს აგრესორი ქვეყნის რუსეთის ტერიტორიაზე ლეგიტიმურ სამხედრო სამიზნეებზე, რადგან ეს არის ომი, რომელიც რუსეთმა დაიწყო უკრაინის წინააღმდეგ. შესაბამისად, უკრაინას აქვს თავდაცვის უფლება და ეს მოიცავს დარტყმებს აგრესორის ტერიტორიაზე. ჩემთვის ეს აბსოლუტურად გასაგებია. ახლა ზოგიერთი მოკავშირე არბილებს შეზღუდვებს, მათ შორის იმ საომარი მოქმედებების გამო, რომელთა განხორციელებასაც რუსეთის ფედერაცია ცდილობს, ან უკვე განახორციელა ხარკოვის რეგიონის ტერიტორიაზე. ამიტომ მე მივესალმები მოკავშირეების გადაწყვეტილებას, რომლებმაც დაუშვეს იარაღის უფრო ფართო გამოყენების შესაძლებლობა ამ სამიზნეებზე თავდასხმისთვის.